ერთი წელიც კი არ დარჩა 2024 წლის უმნიშვნელოვანეს არჩევნებამდე. ბატონ გიანოდია შემომიერთა პოლიტიკის ანალიტიკოსი, რომელთან ერთადაც შეფასებებს და ანალიზს გავაკეთებთ არა მარტო ზოგადი პოლიტიკური განწყობების, არამედ იმ პარტიული რეიტინგების რომლის ზრდას, კლებას, დინამიკას დიდი მნიშვნელობა ექნება თუ რა კონფიგურაციის პარლამენტს მივიღებთ მომავალ წელს. როგორ იქნება საქართველოს ბედი? რა გეოპოლიტიკური არჩევანი დაგვიდგება, დავაყენებთ მომავალ წელს? ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო იყო ტელეკომპანია ფორმულას დაკვეთით Edison Research-ის საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევის ახალი ტალღის შედეგები, რომელიც ოქტომბრის ბოლოს 6 ნოემბრამდე მიმდინარეობდა. მთელი საქართველოს მასშტაბით 1000 რესპონდენტი გამოიკითხა ცხადია ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით, პირისპირ გამოკითხვის მეთოდით, და ჩვენ მივიღეთ შედეგები, რომელიც ცდომილებად 3% არ აღემატება და მთლიანობაში მისი სიზუსტე 95% არის. რამდენიმე საინტერესო და მნიშვნელოვან მონაცემს მოვიყვან კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ გარკვეული წარმოდგენები შეგვექმნას არსებულ სურათზე. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა ტრადიციულად, რომელსაც ვსვავთ ხოლმე, იყო შემდეგი: როგორ ფიქრობთ, ზოგადად ჩვენი ქვეყანა ვითარდება სწორი თუ არასწორი მიმართულებით? ამ შეკითხვაზე უმრავლესობა ჩვენი მოსახლეობის 60% პასუხობს, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება, ხოლო 40% მიაჩნია, რომ ქვეყნის განვითარების ხაზი სწორია. შემდეგი კითხვა უკავშირდებოდა ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების მხარდაჭერას. კითხვა ასე იქნა ფორმულირებული: მხარს უჭერთ თუ ეწინააღმდეგებით საქართველოს გაწევრიანებას ევროკავშირში? მომხრეთა მაჩვენებელი აბსოლუტური უმრავლესობა 86%-ია. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა არა თუ თვეების, არამედ წლების განმავლობაში ძალიან დიდი ოპტიმიზმით უყურებს პერსპექტივას ევროკავშირში გაწევრიანების. როგორც მინიმუმ, ამის ძალიან დიდი სურვილი აქვს. მხოლოდ 14% არის მოსახლეობისა, რომელიც, ვთქვათ, მაინც ადამიანს დიდი ენთუზიაზმით არ ხვდება საქართველოს ევროკავშირის წევრობის პერსპექტივას. და შემდეგი სლაიდი: რა არის ის მთავარი მიზეზი, რის გამოც დაუჭერდით მხარს ევროკავშირში გაწევრიანებას? აი, ამ სლაიდის პასუხები განსაკუთრებით საინტერესოა ჩემთვის და ალბათ თქვენთვის, რადგან როცა ჩვენ ვსაუბრობთ ევროპისადმი კეთილ განწყობაზე, საქართველოს ევროპულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბებაზე, ჩვენს ფორმალურად გაევროპელობაზე, ყოველთვის გვიჩნდება კითხვა: რა არის ის მთავარი მოლოდინები, რომელიც აქვს საქართველოს მოქალაქეს, რიგით ქართველ საქართველოს მოქალაქეს ევროპასთან მიმართ? და აი, ნახოთ რა საინტერესო პასუხებია. 47% ქვეყნის უსაფრთხოების გაზრდის გამო უნდა ევროკავშირის წევრობა საქართველოს. ეკონომიკური სარგებლის მიღების გამო 30%. დემოკრატიის განვითარების, საქართველოს ევროპული იდენტობის გამყარების გამო 19%. მეს ორი კითხვა და მაჩვენებელი ფრესუდ პასუხი, იმიტომ დავაჯგუფე, რომ შინაარსობრივად მაინც მიმაჩნია, რომ ერთი და იგივე შინაარსისა და განწყობის არის, რამდენადაც ევროპული იდენტობა თავისთავში ცხადია. საქართველოს ევროპული იდენტობა გულისხმობს დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებას, ადამიანის უფლებების დაცვას, პრესის თავისუფლებას, ძლიერ მართლმსაჯულებას და ასე შემდეგ. ვერ ვიტყვი, რომ აქ რაღაც განსხვავებული მოლოდინი შეიძლებოდა ყოფილიყო, ცხადია. ყველა ჩვენგანი უპირველეს ყოვლისა ვფიქრობ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ოჯახების, ჩვენი შვილების უსაფრთხოებაზე. ამდენად ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა ავტომატურად აქტუალიზაციას ახდენს ნატოს წევრობისა ქვეყნის, რადგან ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყანა ნატოს წევრიც ხდება ადრე თუ გვიან, და ნატოს უსაფრთხოების ფარი არის სწორედ ის მყარი გარანტია ქვეყნის ხელშეუხებლობის, რომელიც განსაკუთრებით ისეთი აგრესიული ჩრდილოელი მეზობლისგან დაიცავს საქართველოს, როგორც რუსეთია. ცხადია, რომ ეკონომიკური სარგებლის მიღება ასევე ძალიან ლეგიტიმური და ნორმალური სურვილია ქართველების, რის გამოც ევროკავშირში გაწევრიანება გვსურს. და შემდეგი სლაიდი შეკითხვით: დღეს რომ არჩევნები იყოს, ვის მისცემდით ხმას? ეს უკვე პოლიტიკური რეიტინგები, ალოკაციის მეთოდით მიღებული შედეგები. ლიდერობს მართველი პარტია ქართული ოცნება 37%-ით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სტრატეგია აღმაშენებელი 21%-ით, მოძრაობა საქართველოსთვის გახარიას პარტია 9%-ით, ლელო, რომელმაც 5%-იანი ბარიერი უკვე მონიშნა, და გირჩი დროა 4%. 4%-იანი მაჩვენებელი აქვს ერთდროულად რამდენიმე პოლიტიკურ პარტიას. ეს არის ლეიბორისტული პარტია, მოძრაობა ხალხისთვის ანადოლიძის ლიდერობით,
გირჩი ამ შემთხვევაში იაგო ხვიჩიას ლიდერობით, ასევე 3%-ს აჩვენებს ალტინფო, ხალხის ძალა, მოქალაქეები, ალეკო ელისაშვილი, პატრიოტთა ალიანსი 2%, ევროპული საქართველო 1%, სხვა პოლიტიკური პარტიები და ორგანიზაციები მთლიანობაში 1%. მე მგონი გვაქვს სლაიდი, სადაც ნაჩვენებია დინამიკა წინა კვლევის შედეგებთან მიმართებაში. აქ თვალში საცემია სურათი, რომელიც უფრო სტატიურ მდგომარეობას ასახავს. წინა კვლევა, რომელიც ჩვენ სექტემბრის ბოლოს შემოგთავაზეთ, აჩვენებდა შემდეგ ციფრებს. ქართული ოცნება იმ მონაცემებში 37%-ით იყო წარმოდგენილი, ანუ ქართული ოცნების მხარდაჭერა არც შემცირებულა და არც მოუმატია. თითქმის იგივე მონაცემები აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას სტრატეგია აღმაშენებელს. საქართველოსთვის ასევე 9-10%-ია. ლელო ამ შემთხვევაში 1%-ით მეტი აქვს. Ну, გირჩი დროა კვლავ 4%-ის ფარგლებშია. ნახოთ სხვა პარტიებიც. ახაც ახლა დრო რო არ დავკარგოთ, მაჩვენებლები ფაქტობრივად იგივეა. ჩვენ შეგვიძლია შემდეგ სლაიდიც ვაჩვენოთ და შეგვიძლია გავაკეთოთ დასკვნა, რომ რა არის ამის მიზეზი, სწორედ ბატონ გიასთან ერთად ვიმსჯელებ, მაგრამ შეგვიძლია წინასწარ ვთქვათ, რომ გარკვეული ასე ვთქვათ სტაგნაცია არის პოლიტიკური პროცესის, არც საარჩევნო კამპანია არ არის ასე აქტიურად დაწყებული, ჯერჯერობით პრეპოზიციების დაკავება მიმდინარეობს და ალბათ ესეც განაპირობებს ამ მაჩვენებლების ერთი მხრივ ასეთ მდგრადობას და მეორეს მხრივ ასეთ სტატიურობას. ძალიან საინტერესოა შემდეგი სლაიდი განსაკუთრებით პოლიტექნოლოგებისთვის, პოლიტიკური პარტიებისთვის, იმ ადამიანებისა და ჯგუფებისთვის, რომლებიც კონსულტანტებად წესით უნდა ყავდეთ პოლიტიკურ პარტიებს. კითხვაზე, რამდენად დარწმუნებული ხართ თქვენს არჩევანში? ამ კითხვაზე პასუხი განაპირობებს მაჩვენებელს, თუ რამდენად მდგრადი და მყარია ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის საბაზისო ელექტორატი, რომელიც მას ყველა შემთხვევაში მიცემს ხმას. ყველა ამომრჩევლიდან ასეთია 70% და 30%-მა მომავალ არჩევნებამდე შეიძლება შეცვალოს თავისი სიმპატია, ასე ვთქვათ. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით მყარად გამოიყურება ქართული ოცნება თავისი ამომრჩევლით და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სტრატეგია აღმაშენებლის ამომრჩევლის. შესაბამისად 86 და 74%. სხვა პოლიტიკურ პარტიებს ასეთი მყარი საბაზისო ელექტორატი არ ყავთ, რაც გასათვალისწინებელი არის ამ პარტიების მიერ. შეგვიძლია შემდეგი სლაიდი ვაჩვენოთ. აქ არის მოცემული სხვა პარტიების ამომრჩეველთა მდგრადობის მდგომარეობაც. ეს მასალა, როგორც პარტიებმა, ასევე დაინტერესებულმა ადამიანებმა ფორმულას ციფრულ პლატფორმაზე ყველა დეტალით და კონკრეტიკით შეუძლიათ იხილონ. მე მგონი კიდე გვაქვს ახალი თემა, რომელიც ასევე საჭიროებს წარმოდგენას და ყურადღების გამახვილებას. აი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა თავისი პასუხით. გსურთ, რომ ქართული ოცნება დარჩეს უმრავლესობაში, თუ გირჩევნიათ, რომ ახალი პარტიები იხილოთ პარლამენტის უმრავლესობაში? მოგლეთ, ერთპარტიული მართლობა პარლამენტში და ქვეყანაში ხალხს მოწყინდა. ქვეყნის აბსოლუტურ უმრავლესობას 68%-ს აქვს მოლოდინი, რომ ახალი საპარლამენტო არჩევნების შედეგად პარლამენტში მიიღოს ახალი პარტიები უმრავლესობაში. დიდი ალბათობით ეს მაინც უფრო კოალიციური მართვის მოლოდინის გამსაზღვრელი არის, აი ეს პასუხი, რომელიც ჩვენ ახლა მივიღეთ. და ახლა ვნახოთ 5%-იანი ბარიერის გათვალისწინებით კვლევა, რომელიც ახლა წარმოგიდგინეთ, ფორმულას დაკვეთით Edison Research-ის მიერ ჩატარებული. რა მონაცემებიც გვაქვს პარტიული რეიტინგებით? ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ, რატომღაც აქ არ ჩანს უშუალოდ პარტიული ასახვა, ქვედა ნაწილში არის მითითებული, მაგრამ ვიღებთ სურათს, როდესაც თუ 5%-იანი ბარიერი ძალაში დარჩა და პარტიებმა მიიღეს ის შედეგები, რომელიც გვაქვს, აი აქ უკვე უკეთესად ჩანს, ოცნება იღებს 78 მანდატს პარლამენტში, რაც უკვე უმრავლესობისთვის საკმარისია და მთავრობის ფორმირებისთვის. შეგახსენებთ, რომ 150 მანდატიან დეპუტატიან პარლამენტ, წევრიან პარლამენტში 76 მანდატია საკმარისი იმისთვის, რომ უმრავლესობის ფორმირება, შესაბამისად მთავრობის პრემიერის არჩევა და მთავრობის ფორმირება მოხდეს. ამ შემთხვევაში ქართული ოცნება მიიღებდა ხვალრო იყოს არჩევნები ამ კვლევის შედეგად 5%-იანი ბარიერის შემთხვევაში, იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან დიდი პროცენტი, დაახლოებით 28% ამომრჩევლების ხმებისა დაიკარგება, უფრო სწორედ გადანაწილდება 5% ბარიერ გადალახულ პარტიებზე, შესაბამისად უმეტესად წავა ყველაზე დიდი პროპორციული მხარდაჭერის მქონე პარტიაზე და ეს ქართული
ქართული ოცნება იქნება დიდი ალბათობით. ქართული ოცნება მიიღებდა 78 მანდატს, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სტრატეგია აღმაშენებელი 44 მანდატს, მოძრაობა საქართველოსთვის გახარიეს პარტია 18 მანდატს და ლელო მიიღებდა 10 მანდატს. ეს იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ კი ეს მოცემულობა საარჩევნო დარჩა ისეთი როგორიც იყო. პრინციპში ეს იყო ის, რაზეც მე მინდოდა თქვენ ყურადღება კიდევ ერთხელ გამემახვილებინა და მოდით კიდევ ერთი სლაიდიც გვაქვს, სადაც გვაქვს დაშვება, რომ არ იყოს 5%-იანი ბარიერი და უფრო დაბალი პროცენტული ბარიერის პირობებში, რასურაც მივიღებდით. ქართული ოცნება 61 მანდატზე მეც ვერ მიიღებდა, რადგან სხვა ოპოზიციური პარტიები იმ მონაცემებით, რომელიც მათ აქვთ, თვით 3%-იანი ბარიერის შემთხვევაშიც კი მიიღებდნენ შესაბამისად მანდატებს და ოპოზიციური პოლიტიკური სუბიექტები მთლიანობაში მარტივად შეძლებდნენ უკვე კოალიციური უმრავლესობას. სობი და შესაბამისად ახალი კოალიციური მთავრობის ფორმირებას, რომელიც უკვე ოპოზიციური აღარ იქნებოდა და იქნებოდა მართველი პარტია.